TBC ბილეთები შეძენის ონლაინ პლატფორმის TicketGIS საკონტროლო პაკეტის მფლობელი გახდა TBC ჯგუფმა TicketGIS 26%-იანი წილი. ერთი წლის წინ შეიძინა და ის უკვე 45%-ამდე გაზარდა. მხარეებს შორის გარიგება TBC-ის გადახდების ბიზნესის ეკოსისტემის განვითარების და რეგიონში ექსპანსიის სტრატეგიას სრულად შეესაბამებოდა, ნათქვამია მათ მიერ გავრცელებულ განცხადებაში. აქვე გახსენებთ, რომ TicketGIS 2015 წელს არის დაარსებული და 3 წლის განმავლობაში ბილეთების ონლაინ გაყიდვების 30%-იანი მაჩვენებელი 80%-ამდე აიყვანა. ონლაინ პლატფორმის მენეჯმენტი მზად არის, რომ მომხმარებლებს სხვა ქვეყანაშიც მოემსახუროს, უახლოეს მომავალში კი უზბეკეთის ბაზარზე შესვლა იგეგმება და ასევე სხვადასხვა ინოვაციური სიახლეები ქართველი მომხმარებლებისათვის. მოგეხსენებათ, რომ ჩვენი მისია და ხედვა არის, რომ ადამიანებს, ჩვენ მომხმარებლებს გაუმარტივოთ ცხოვრება, ხოლო ბიზნესებს, რომლებიც თანამშრომლობენ TBC ბანკთან, მათთვის ბიზნესს გავხდოთ მარტივი და მოგეხსენებათ, TicketGIS არის ლიდერი საქართველოში, მათ მომხმარებლები თქვათ აძლევთ საშუალებას თავის მომხმარებლებს, რომ მათ გაცლებით მარტივად შეიძინონ თქვათ იგივე ბილეთები ნებისმიერი მომსახურება და ჩვენი მიზანი არის ამ თანამშრომლობით და პარტნიორობით კიდევ უფრო მაღალ დონეზე ავიტანოთ მათი მომსახურება. ჩვენ გვინდა, რომ ამავე დროს განვავითაროთ TicketGIS აპლიკაცია, შევიტანოთ უზბეკეთის ბაზარზე და საშუალო ვადაში მოვიაზრებთ, რომ ამავე დროს აზერბაიჯანის ბაზარი შეიძლება საინტერესო იყოს. TBC-ს თანამშრომლობა დაიწყო 2017 წელს, როცა TBC-ს მიერ მოხდა 25% წილის ყიდვა. ამ ორი წლის თავზე მოხდა მაშინ დანახული სინერგიების ვალიდაცია და დღეს უკვე სრული შემართებით TBC ხდება საკონტროლო პაკეტის მფლობელი, რაც საშუალებას გვაძლევს დავაჩქაროთ კომპანიის განვითარება, გვეძლევა წვდომა ახალ ბაზრებზე, ფინანსურ მხარდაჭერაზე და ასევე რაც ყველაზე მთავარია, გადახდის ეკოსისტემაში უკვე არსებულ ინსტრუმენტებზე.